ეს არის ახალი სამზა ეთერში ბრუნდებით დღის ხო ახალი ამბობით საერთაშორისო გამჯურალობა საქართველოს ჰოსპიტალური სექტორის კვლევა გამოაქვეყნა. კვლევის შედეგმა აჩვენა რომ სოციალური დაზღვევის ვაუჩერული სისტემიდან რეგიონულ სისტემაზე გადასვლამ სადაზღვევო კომპანიებს საშუალება მისცა რეგიონებში სოციალური დაზღვევის მონოპოლისტი პროვაიდერები გამხდარიყვნენ. არასამთავრობო ორგანიზაციის დასკვნით შედეგად პაციენტებმა დაკარგეს საშუალება რომ სოციალური დაზღვევის პროვაიდერი ან საავადმყოფო თავადვე აირჩიონ. Კვლევაში განხილულია ჰოსპიტალურ სექტორში დღესდღეობით არსებული მდგომარეობა, მიმდინარე რეფორმა და გამოწვევები. აღსანიშნავია, რომ საქართველოში დღეს მიმდინარე რეფორმის შედეგად შენდება ახალი მრავალპროფილიანი საავადმყოფოები, რომლებიც ცვლის ძველ საავადმყოფოებს. ეს ახალი საავადმყოფოები აღჭურვილია თანამედროვე აპარატულით, რაც უდაოდ პოზიტიური მოვლენაა. საჭიროა უფრო მეტი ყურადღება ხელისუფლების მხრიდან, მუდმივი მონიტორინგი ამ საფრთხეებისა, რომელიც ჩვენ თავს გასმული გვაქვს ანგარიშში და შესაბამისი რეაგირება თუ სიტუაცია ამას მოითხოვს.